ძალიან შერეული იყო, არც კარგი იყო და არც ცუდი არ იყო. იმიტომ რომ ყველაფერი გაძვირდა. იქ უკრაინაში ომია, სულ ფიქრი, დარდი, ღამეები უძილო. ხო და ნახოთ 23 წლის იმედი გვაქვს. როგორი იქნება ეს უკვე ჩვენს სახელმწიფოზია დამოკიდებული. შიდობა უნდა დამყარდეს, ფასები უნდა დარეგულირდეს. ადამიანებს ღიმილი უნდა ქონდეთ სახეზე. მე მგონი არ იყო კაი წელიწადი. ძალიან გაჭირვებულები არიან ხალხი. დაბალი ფენა ზედმიწევნით. წამლები, ძვირი, ავანტყოფობა არის და ექიმთან წასასვლელი ფული არ აქვს ხალხს. მინდა რომ საქართველო ცოტა გაძლიერებული იყოს, ხალხი აღარ გარბოდეს, საქართველოში ქართველები აღარ დარჩენ, ვინც ქართველები უნდა ამრავლო, ისინი ყველა გაიქცა. მოხუცები და ძალიან გაღატაკებული ხალხი არიან, ვინც უკვე საკუბოეთ არის გამზადებული ისინი დარჩენილი. ვინმე ალბათ ეცდება, რომ საქართველოსთვის თავი აიტკიოს. მე საერთოდ პოზიტიური ადამიანი ვარ და იმედი მაქვს უკეთესობისკენ. ხალხის ცხოვრება ხალხს რო უჭირთ, უფრო გაჭირება. მეც მიჭირს, ყველას მიჭირს. 23 წელში რასელებით? რა ვიცი, ეროდები кайს. кай მომავალი გქონდეს ახალგაზრდობას. ხალხი სამსახურებში იყოს და ხელფასები გქონდეს. ცხოვრება კარგი იყო. დავამახსოვრდა რომ ჩემშვილის წარმატებას მიაღწია, უნივერსიტეტში ჩააბარა ამერიკის. ომი დაიწყო, უკრაინის ომი და იმოქმედა ჩვენ ქვეყანაზე. ხო ეს ვახსენდება კიდევ. მომავალი ყოველთვის კარგი უნდა ქონდეს და უნდა ინატრო კარგიც და მოლოდინიც უნდა ქონდეს კარგის. გავთლიანდეს საქართველო, ეკონომიკურად გაძლიერდეს და ემიგრანტები დაბრუნდნენ საქართველოში. კარგი იყო, ნორმალური. ქვეყნისთვის და ვიცი, ქვეყნისთვის მეტნაკლებად. და ვიცი, უმუშევრობა არის, ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის. გვიუმჯობესდება ცოტა გვემატება ხელფასები. მოგვემატა იანვარშიც, ახლა კიდე გვემატება, ცოტა პენსიებს ემატება და ამ მხრივ არის ცოტა გაუმჯობესება. უკეთესობისკენ. და უმიდამთავრდეს, რაც მთავარი რამ შვიდობა იყოს. მუშაობ და მუშაობას ფასი არ არ და რა უნდა დამახს. უფრო გაჭირვებული დარჩა ხალხი თუ არა. დარხინების არაფერი არ ეტყობა. და ჩემ მართმაჭი თუ რამეს მოგწევს, მოგწევს, ვარ მოგწევს და დავრჩებით ისევე ისე. უკეთესობის კი როიცხლება ცხოვრება ჯერჯერობით სხვა ქვეყნებთან შედარებით. ეს ჩვენთვის პრიორიტეტია. ქვეყანაში მეგონი მშვიდობა, სტაბილურობა და ეკონომიურადაც წინსვლა იგრძნობა საკმაოდ. მომდენო წელს ასელებდით. უკეთესი მშვიდობა უფრო აღარ იყოს გაჭირვებული, მშიერი ადამიანი და უმუშევარი ადამიანი რაც თავარია. მე მგონი რომ არც არაფერი მომხდარა ისეთი, რაც უნდა მომხდარიყო. არ, კაი არაფერი არ ვიცი. პროდუქტებზე მატება მაგალითად, დაბალი ხელფასები, ისე ამომატებული პროდუქტები, რომ რა ვიცი, მინიმუმია იმას, რასაც ჭამს მოსახლეობა და რასაც, რა ვიცი, რას ვყიდულობთ. თავი ყურადღება რასაც უნდა მიექცეს, უნდა დაბრუნდეს გასული ხალხი. ამას ვიტყოდი და მინდა რომ ჯეროდეს, რომ ესეც მოხდება, რომ ხალხი დაბრუნდეს უკან. ძალიან ბევრი ჩემი ახლობელია წასული და მინდა რომ სულ დაბრუნდეს უკან. ყველა რომ იქით გასაქცევი კი არა, იქით შემოვიდეს ჩვენთან. იქიდან მოვიდნენ და ჩვენ დავასახლეთ ქართულმა ხალხმა. ნელა-ნელა ყველაფერი იცვლება და ვერც მაქნას რომ სასიკეთო წლები დაგვდგომოდეს კიდე. ბევრი კარგი გაკეთდა, ბევრი არ გაკეთდა შულო, რა ვიცი. ხალხს ქონდეს ლუკმა პურის ფული. დასაქმებულიყო ყველანი თავის ქალაქებში და აქეთიქით სასიარულო არ ქონოდეთ. ემიგრანტები დაბრუნებოდნენ თავიანთ სამშობლოს. რა ვიცი, შვილებისა და შვილიშვილების სასიკეთოდ შეცვლა ყველაფრის. ვერც მაქნას რომ გადავრჩეთ ამ გაჭირება შიმშის და ასეთ რაღაცას. თუდიც იყო და კარგიც. ჯანმრთელობა არ არის სულ. ჰა, ეგ არის. წამალი, ექიმი, მე ძალიან გმაღოფილი ვარ ჩვენი ქვეყნიდან. გმაღოფილი. მე ძალიან მომეხმარეს. 23 წელი ასალოდით. კარგს. შვიდობა, კარგს. რა ვიცი, კარგი არაფერი ზოგადად. სიმშვიდეს ვითხოვთ და ჯანმრთელობას ყველაფერი დაალაგდება ალბათ ნელა-ნელა. შვიდობა იყოს პირველ რიგში, ომი არ იყოს ქვეყანაში და ყველაზე მეტად მაგას ვისურვებ, ჩემო კარგო, რომ ყველა იყოს ჯანმრთელი და ეს ვირუსები აღარ იყოს. გლეხის კაცისთვის როგორ არის იყოს?
შუდობა იყოს თავი. არაჩენივითი არაფერი არ მინდა შუდობა. ბევრი ვიმუშავეთ, ბევრი სიკეთე მოიტანა. უარყოფითი მომენტებიც იყო, რა თქმა უნდა. არა, ძირითადად მადლობთ. კარგად, თქვენც იგივე ნაერად გისურვებთ, კარგად. რაც მეტი საქმე იქნება, უფრო კეთესი ხალხისთვისაც და ქვეყნისთვისაც. 2022 წელში შედის ის, რომ ახალი ის დაგეგმეს, რომ ანაკლის ის უნდა გააკეთონ პორტრეტაცა და ეგ ყველაზე მეტად დამამახსოვრდა. ჯერ უნდა გააკეთონ და მერე რა იქნება, რა ვიცი. მოსახლეობისთვის არაფერს არ შეიცვალა. და ეგ თუ განხორციელდება, ეგ რაც მე ვთქვი, ხო? ეგ ყველასთვის კარგი იქნება, ოჯახისთვისაც. ხალხისთვის და ყველაზე პრობლემები მასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი ძვირია, თქვენ კარგად იცით, ყველაფერი ნელა ძვირდება, არ იაფთება არაფერი. მე მგონი ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ცოტა უფრო ისეთი ხალხი, რომ უფრო მეტი გააკეთონ. ეგენიც აკეთებენ, მაგრამ უფრო მეტი მინდა.